ქართული ოცნება ამერიკის შეერთებულ შტატებში დღეიდან ვიწყებთ წინასაარჩევნო კამპანიას. ჩვენ დღითი დღე ვძლიერდებით ქართველები ამერიკაში, რათა თავიდან მოვიშოროთ სააკაშვილის ხელისუფლება. ჩვენ ქართველი ემიგრანტები ამერიკის შეერთებულ შტატებში გავაკეთებთ ყველაფერს, რათა მოვაცილოთ საქართველოს მაოხრებელი ანტიქართული ხელისუფლება, იგივე სააკაშვილის ბანდა. დღეს ჩვენ აქ შევიკრიბეთ პრინსტონის უნივერსიტეტის ტერიტორიაზე, იმ უნივერსიტეტის, იმ უძველესი შენობის, რომელშიც თავისუფლების სული დამკვიდრებული. ქართული ოცნების მომხრეები ყველაფერს გავაკეთებთ იმისათვის, რომ ერთხელ და სამუდამოდ წერტილი დაესვას გაყალბების გზით ხელისუფლებაში მოსვლას. დღეს ჩვენ შევიკრიბეთ პრინსტონში, ეს არ მომხდარა შემთხვევით, ორიოდე თვის წინ ჩვენ ეგრეთ წოდებულ პრეზიდენტ სააკაშვილს აქ დავალევინეთ ბევრი ცივი წყალი და ასე იქნება მუდამ, სანამ ის ადამიანი გააგრძელებს ქართველი ერის ჩაგვრას და სანამ გააგრძელებს თავის სკამზე და პოსტზე ჩაბღაუჭებას. მდებარეა და რაღაცა მიგრანტები დემოკრატიის განვითარებისათვის საქართველოში. ყველანაირი კითხვა რაც კი არსებობს.